გაეცნო ჩვენ მაყურებელს, ვინ არის თემურ სამხარაძე როგორც პიროვნება, რას წარმოადგენს იგი? თემურ სამხარაძე არის კლინიკური ფსიქოლოგი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის ინტეგრირებული ფსიქოთერაპიის პრაქტიკოსი. ძალიან უყვარს ადამიანები, ცდილობს, რომ იცხოვროს დევიზით, რომ არ ყავს მტრები, არამედ ყავს მასწავლებლები და ადამიანები, ვინც კეთილს უსურვებენ მას და ადამიანები, ვინც ეხმარებიან და ვისაც პირიქით თემური ეხმარება. ვინც მოროდს უსურვებს, ეგ დამაინტერესა. ისინი უბრალოდ ჩვენი მასწავლებლები არიან. იმიტომ რომ ამას წინათ ვსაუბრობდი. ის ადამიანები, ვინც ჩვენთვის ნეგატიური თუნდაც ენერგიებს, ფიქრებს, აზრებს თუ ქცევას ავლენენ ჩვენს მიმართ, ისინი ყველაზე კარგი მასწავლებლები არიან ჩვენთვის. მართალია, იმიტომ რომ ყველაზე სუსტ წერტილებში გვირტყავენ და გვეუბნებიან, რომ აი ეს გაქვს გამოსასწორებელი, აი ეს უნდა შეცვალო, აი ეს უნდა განაახლო. ანუ გვაფხიზლებენ, ხო, ფაქტიურად? ერთგვარი დეტოქსი არის, ხო? ისეთი ადამიანის გამოჩენა ჩვენს დეტოქსური ხალხი უნდა მოვიშოროთ ჩვენს ცხოვრებაში, ვინც რაღაცაზე მიგვითითებს. თუმცა საჭირო ადგილი აქვთ მათ ნამდვილად. გეთანხმებით. და ვფიქრობ ხოლმე ხშირად, რომ რომელი კატეგორიის ადამიანების ყოლა უფრო მეტად მნიშვნელოვანი? მტრების თუ იმ ადამიანების, ვინც თავიდან ბოლომდე შენს აზრს ითვალისწინებენ და პატივს გვცემენ და უყვარხარ ისეთი, როგორიც ხარ. მე მგონი ორივე. კი. ნუ მეტნაკლებად კარგი იქნება თანაბრად რო იყვნენ, მაგრამ არც უმაგისობაა ხანდახან.